გამარჯობა, ეს არის საიდსკროლერ საწყობის ვიდეო გოქტეილი ნომერი პირველი. შევქნათ ამისთვის პროექტი New Project. ავიშვით 2D და დავარქოთ ნებისმიერი რამ. Create Project. და ჩაირთვება. სანამ ჩაირთვება, იქამდე შეგიძლიათ გადმოწეროთ საიდსკროლერი, ეს დაზიპული ფაილი, რომელსაც გამოიყენებთ ასეთებად. ეს არის თამაში თურთელ ოდისეიდან. ეს არის პერსონაჟი თურთელ ოდისეი 2-დან და ესეთი ტიპის სურათებს ეძახიან სპრაიტებს, რომელსაც გამოიყენებთ ანიმაციებისთვის. შეიძლება ამ ვიდეო გაკვეთილებშივე ავხსნა პერსონაჟის დაწყობა და სპრაიტების მაგერ გამოიყენოთ ჩვენი არსებული პერსონაჟი. ჩონჩხი დავასვათ ზედ და თვითონ პერსონაჟის გავუკეთოთ ანიმაციები სპრაიტების გარეშე. მაგრამ პირველ რიგში ეს უფრო ადვილია, თუ არსებული სპრაიტები გვაქვს. რა თქმა უნდა, ოფიციალურ თამაშში თუ გააკეთებთ, ამ სპრაიტების გამოყენება არ შეგეძლოთ, რადგან უკვე არსებული თამაშია და ჯობია საკუთარი შექმნათ. შეიძლება სპრაიტების შექმნის ვიდეო გაკვეთილებიც დავდო. როდესაც ჩაირთვება, შეგვიძლია გადავიდეთ ასეთებში, შევქნათ ახალი ფოლდერი და დავარქოთ sprites. და მთლიანად შეგვიძლია ეს ყველა ფაილი წავაღოთ და ჩავაგდოთ. შეიძლება ყველა არ დაგვჭირდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყოს. ჯერჯერობით თამაშის საწყობა დავიწყოთ UI-ის გარეშე. Game Space-ში ვიმუშაოთ. ჭირდება პირველ რიგში პლატფორმა, სადაც პერსონაჟი დადგება. ამისთვის ვიპოვოთ რაიმე სურათი. მაგალითისთვის როად. შეგვიძლია გავწელოთ. დროებითი პლატფორმა კონდეს. ამის შემდეგ თამაშმა რო აღიქვას, რომ ეს არის game object-ი, რომელზეც ინტერაქცია უნდა კონდეს ჩვენ პერსონაჟს, დაგვჭირდება collider-ი, რაც ნიშნავს, რომ თამაში აფიქსირებს ამ game object-ს თუ რაიმე ეხება. მოვნიშნოთ როადი, გზა, ავირჩიოთ add component და დავწეროთ box collider. box collider 2D, რადგან 2D object-ზე ვმუშაობთ. ახლა როგორც ხედავთ, გარშემო ხაზი შემოერტყა, შეგვიძლია შევცვალოთ ამის ზომა. მაგრამ იყოს როგორც არის. გადავიდეთ სპრაიტებში. ახლა უნდა ვიპოვოთ პერსონაჟის ფრეიმი, რომელიც გამოგვადგება. აი წერია turtle right stop, ავიჩიოთ ეს. შემდეგ უნდა უთხრათ, რომ ჩვენი სპრაიტი არის არა ერთი სურათი, არამედ არის multiple, რამოდენიმე სურათი, ამიტომ ავიჩიოთ multiple-აკ. და შემდეგ შევიდეთ sprite editor-ში. რა თქმა უნდა, apply-ს ავიჩიოთ, თუ აქ apply-ს არ დავაჭერთ, გვეტყვის, რომ ავიჩიოთ აქ. აქ გვაქვს 6 კადრი და სურათის სიმაღლე არის 612, ანუ უნდა გავყოთ 612 6-ზე. რომელიც არის 102. ავირჩიოთ slice grid by cell size 59-დან მეტი თუ უწერია x-ში, პრობლემა არ არის, რადგან ავტომატურად არეგულირებს სიგანეს. სიმაღლეში უნდა დავწეროთ 102. რომელიც სრულყოფილად დაყობს ჩვენ ფრეიმებს, რადგან სიმაღლე ზუსტად 6-ზე გავყავთ და 6 ფრეიმი გვაქვს. ავირჩიოთ slice. ამის შემდეგ apply და შეგვიძლია გავთიშოთ. ახლა როგორც ხედავთ, ეს რომ გამოშალოთ, გვაქვს რამ 6 ცალი ფრეიმი. ერთ-ერთი წავიღოთ აქ და ჩავაგდოთ აი აქ. Save. და უბრალოდ დავაწეროთ ამას player. W შეგვიძლია ჩამოიტანოთ დაბლა. გამოწიოთ გვერდზე. ახლა თამაშს თუ ჩავრთავთ, არაფერი არ მოხდება, რადგან უბრალოდ სურათია ჩვენი player-ი. ამისთვის გვჭირდება ორი რაღაც. პირველი, დავამატოთ rigid body. rigid body 2D, რომ გრავიტაციამ და სხვადასხვა რაღაცებმა იმუშაოს ჩვენ პერსონაჟზე. და ახლა თუ ჩავრთავთ, პერსონაჟი დაიწყებს ჩავარდას. მაგრამ ვერ დააფიქსირა, რომ ჩვენი მიწა აქ იყო და ჩაცდა ჩოულა. ამის გამო, რომ დააფიქსიროს ჩვენი მიწის collider-ი ჩვენ პერსონაჟმა, ჩვენ პერსონაჟს ჭირდება თავისი collider-ი. ესა მივახლოვოთ პერსონაჟი. ავირჩიოთ circle collider ჯერ. ავირჩიოთ შეცვლა. ჩამოწევთ ისე და დაბლა. და კიდევ ერთი collider-ი დავამატოთ, რომელიც იქნება box collider.
რომელსაც შევცვლი და 50 მაღლა აძვა. ორი ცალი კოლაიდერი იმიტომ დავამატე, რომ მაგალითად დაბლათ თაილები გვექნება. ეხა თუ გვაქვს მაგალითად ერთი ცალი მარტო, გზა და რამოდენიმე ცალი ქონდა აქ, კოლაიდერის კუთხე შეიძლება და მაღლა ან დაბლა იყოს. ამის გამო თუ ჩვენი პერსონაჟსაც ოთხკუთხედი კოლაიდერი აქვს დაბლა, შესაძლებელია რომ გაიჭედოს რომელიმე თაილზე. ამიტომ ჯობია წრიული იყოს, რომ ადვილად გადაცდეს ამ კუთხეებს. ეხა თუ ჩავრთავ თამაშს, ჩვეულებრივ დაბლა ჩამოვარდება და გაჩერდება. როდესაც შეეხება ჩვენ გრაუნდს. მაგრამ ერთი პრობლემა არის, ჩვენ თუ მოძრაობას დავამატებთ ველოსიტის მაგალითად და აქეთ-იქით ამოძრავებთ ჩვენ პერსონაჟს, გადაყირავებას დაიწყებს, რომელიც არ გვინდა. ეს არის rigid body-ის ფუნქცია და შეგვიძლია constraint-ებში გავყინოთ freeze rotation z. rotation-ში თუ ავირჩევთ z-ს, როგორც ხედავთ ტრიალებს ესე, რომელიც არ გვინდა მოძრაობის დროს რომ მოხდეს. ამიტომ უნდა ავირჩიოთ freeze rotation set. და ეხა მაგალითად მოძრაობას რო დაიწყებს პერსონაჟი, აღარ გადაყირავდება. ეს სურათები არის ჩვენი idle animation. idle animation ნიშნავს არაფრის კეთების დროს პერსონაჟი როგორ მოძრაობს, ანუ მაგალითად სუნთქავს და ასე შემდეგ. და ეხა განახებთ animation როგორ გავაკეთოთ. შევიდეთ Windows animation და animation. შეგვიძლია ეს წავიღოთ და ჩავაგდოთ სადმე, სადაც გაგვერდულდება ამის გამოყენება. ეხა გვეუბნება რომ არ არის ობიექტი მონიშნული, მონიშნოთ player-ი და ავირჩიოთ create, animation-ის შექმნა. animation-ებისთვის papkar გვაქვს, შევიდეთ asset-ებში. ეს არის იგივე რასაც პროექტში ხედავთ, scene-ები და sprite-ები, როგორც აქ გვაქვს და შევქმნათ აქ ახალი ფოლდერი სახელად animations. და დავარქოთ idle და save. ახლა შეგვიძლია ყველა ფრეიმი მოვნიშნოთ ამ ანიმაციის და ჩავაგდოთ აი აქ. ახლა თუ თამაში ჩავრთავთ, რადგან პერსონაჟი უკვე მოვნიშნული და ამაზე დავამატეთ ანიმაცია, წესნო ჩაერთოს ანიმაცია. და როგორც ხედავთ, ძალიან სწრაფია. ამიტომ შევიდეთ ისევ ანიმაციაში, მოვნიშნოთ player-ი, მოვნიშნოთ ყველა ფრეიმი და გამოუწიოთ და 30-მდე. ნახოთ როგორ იქნება. ეს უბრალოდ არის. ეხლა უკვე გვაქვს ჩვენი პერსონაჟი, რომელსაც აქვს idle animation-ები მაგრებული და თამაში რო ჩავრთავთ, პერსონაჟი ვარდება და დგება ჩვენს პლატფორმაზე. დღესთვის სულ ეს არის. შემდეგ ვიდეო გაკვეთილში უკვე ავხსნი, როგორ ვამოძრავოთ ჩვენი პერსონაჟი სკრიპტის გამოყენებით. მალე უყურადღებისთვის და მომავალში ხვედრამდე.